ჩვენ დღევანდელ თემას ვინაიდან ყველაზე მთავარი არის ჯერ არ გავამჟღავნებ რა არის და მე თქვენ თუ გამოიცნობთ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო იქნება. ახლა რაში არის საქმე? როგორ დავიწყო, ზღაპრით დავიწყო თუ ჯერ გავხსნა გაკვეთილი და მე ზღაპარი? ჯერ ავხსნა, კარგი. იესო ქრისტემ ხო ჩვენი ცოდვები ჯვარზე გააკრა ყველას და ამით გამოიხსნა კაცობრიობა. ნახე საოცარი რა არის, ჩვენ სხვაგან ვეძებთ ხსნას და ამ დროს ჩვენი ცოდვები მან გააკრა ჯვარზე. ამიტომ ამბობს სახარებაში ასეთი სიტყვები. თქვენ სიცოცხლეს სხვაგან ეძებთო, ერთმანეთში ეძებთო, ადამიანებში ეძებთ, იდრები გინდა, თითქოს რაღაცა სამსახური შოთ, ფული მოგცეთ, რაღაცა, მაგრამ სიცოცხლე და აღდგომა მე ვარ ვიძახს იესო ქრისტე. მე ვარ აღდგომა და სიცოცხლე. ეს სიცოცხლე თვითონ ქრისტეა. ვინც ქრისტესთან იქნება, ის იქნება ცოცხალი. ამიტომაც ეუბნება ერთგან რომ ერთ-ერთი მოციქული ეუბნება მე დღეს თქვენთან ვერ წამოვალ. რატო? გავუკვირდა, აი იმიტომ რომ ოჯახის წევრი გარდაგვეცვალაო და უნდა დავმარხოთო, დავკრძალოთ. არა უთხრა, გაანებენ მკვდრებს, დამარხონ თავიანთი მკვდარიო. შენ ჩემთან წამოხვალ, იმიტომ რომ მე ვარ აღდგომა და სიცოცხლე. და მკვდრებმა დაანმარხონ თავიანთი მკვდარიო. რატო უწოდა იცი იმათ მკვდარი? ქრისტე ხო მოვიდა და საუბრობს და რაღაცა, ისინი არ მოვიდნენ და ვინც მოყვებოდნენ, სულ ქრისტეს დაყვებოდნენ. ანუ იმათ პირდაპირ ნახეს იესო ქრისტე, უსმინეს და არ დაიჯერეს მისი და თავის სიცოცხლე გააგრძელეს. მიხვდით? ასეთ ხალხს იესო ქრისტე მკვდარს ეძახის. ისინი იმათ შანსი არ აქვს სიცოცხლეში რომ მოხვდნენ, იქ სადაც ღმერთი არის. ანუ 60-ს ვერ დაიბრუნებენ ისინი. და 60 მხოლოდ იესო ქრისტემ დაიბრუნა. იცით რატომ? მხოლოდ იესო ქრისტემ გააკრა კაცთა მოდგმის ცოდვები ჯვარზე და ამით გამოიხსნა წუთი სოფელი. ახლა ნახეთ. რო თავის საქმე დააგვირგვინა აღდგომით, ხო ვიცით ეგ. მერე ადამიანებს ცოტა გაუჭირდათ ამის დაჯერება. ხო თვით მოციქულებსაც გაუჭირდათ, იმიტომ ჯვარზე ხედავდნენ რომ სისხლიანი შეურაცხყოფილი ეს ღმერთი როგორ უნდა ეწამათ და მერე უკვე რომ აღდგა და მკვდრეთით აღდგარი დაინახეს. ხო იცით თქვენ ეს მომენტი რომ ერთი მოციქული იძახდა რომ არაო მეო მაგრამ სანამ მე თვითონ არა ვნახაო და ხელსაც შევახებ. თან იმ ჭრილობაში ვახო ჭრილობა ქონდა შუბი რო გაუყარეს გახსოვს ჯვარზე გაუყო. სანამ ამ ჭრილობაში ხელსაც ჩაუყობო რომ ცოცხალია თუ არა რომ დავწმუნდეო, მანამდე მაგას ვერ დავიჯერებო რომ მკვდარი როგორ გაცოცხლდაო და აი ერთ-ერთი ბოლო გამოცხადება ეს იყო, თომა მოციქული იყო, ვინც ეს უთხრა და თომა მოდი აქაო დაუძახო. გახედა და აქ რო იდგეს ახლა ქრისტე. და ხო იცნეს ყველა იცნეს და თან რო საუბრობდა ხმით ხო ხდებით ჩვენ ვინ არის. ხო და გაწია ესე ბავშვებო ეს ხო ეცვაძე. გაწია ესე და გამოუჩნდა ის ჭრილობა. შუბი რო აცგერეს. მოდი და ჩაყავი ხელი რო უთხრა. და ხა მოციქულებს ეგონა თუ არ მივიდოდა თომა. შეეშინდებოდა ანეტრის მაპატიეობა, ყველა ხვდებოდა რომ ღმერთი იყო და არა უნდა მივიდე გამანებით თავია თქვა. მივიდა, ხელი ესე დააჭირა და რო დარწმუნდა ნამდვილად ცოცხალი ღმერთი იყო, აი როგორც შენი სხეული, ისეთი ჩემი სხეული, მიხვდი, რო დარწმუნდა დილი იყო და ცოცხალი, მაშინ დაუჩოქა და უთხრა რომ უფალი ჩემი და ღმერთი ჩემიო. ნამდვილად ჩემი ღმერთია და შემინდე და მაპატიე მიყვარხარო და ასეთი მაგარი იყო თომა. და განსაკუთრებული წმენა ქონდა. მინდა გითხრათ ბავშვებო სასიხარულო ინფორმაცია რომ თომ ერთ-ერთი სლავური წყაროების გადმოცემით თომა მოციქულმაც იქადაგა საქართველოში ქრისტიანობა წერია. და ამის დასტურად ჩვენ თბილისის სამების თბილისის სიონის ტაძარში წმინდა ნინოს ვაზის ჯვრის გადმოსწვრივ მეორე მხარეს თომა მოციქულის თავის ქალა. რატო ვიძახი? ესე იგი აი ასე ქრისტემ დაარწმუნა ყველა რომ ის უკვე როგორი ძლიერია რომ თავისი მკვდარი სხეული აღადგინა და ახლა ნახეთ რა გააკეთა. ეხლა უნდა გასწავლოთო, მე უკვე უნდა ზეცაში წავიდეო, მე ჩემი მისია უკვე შევასრულე რაც მევალაო რა. ესე იგი დაიბადა ადამიანივით, ჩვენი კაცთა მოდგმის ცოდვები თვითონ იტკივილა, თავისი მკვდარი სხეული აღადგინა რომ თქვენ ჩვენ რო ეჭვია შეგვეპაროს რომ ჩვენც ასე აგვადგენს
ჩვენს თვალწინ მოახდინა უამრავი სასწაული და დაგვიტოვა სწავლება. აი ამას ქვია სარწმუნოება, რომელსაც დღემდე მოვიდა ჩვენამდე. ეს იესო ქრისტეს პირადი დატოვილი სწავლება. დაარსა მან ორგანიზაცია, რომელსაც ეკლესია ქვია, გასაგებია და ამას ქრისტეს ეკლესია ქვია, იმიტომ რომ ქრისტეს ჯვარცმაზე და ქრისტეს აღდგომაზეა დაფუძნებული ჩვენი ეკლესია. გასაგებია, ეკლესიის თავი ვინ გამოდის თვითონ? იესო ქრისტე. იმიტომ რომ თავისი სისხლით მოიპოვა გამარჯვება მან. გასაგებია, ეს არის ყველა დროის ყველაზე დიდი გამარჯვება, რომელმაც მან სხვას ხელი არ შეუბრუნა და რო აწამებდნენ და რო აფურთხებდნენ და შეურაცხყოფას აყენებდნენ, მამას ასე მიმასთა ზეცაში, მამაო, ამათ მიუტევეო, აპატიეო და არ იციან რომ ნამდვილ ღმერთ ჯვარზე აკრავენ და ესეც უდათ ექცევიან. მათ რო იცოდნენ ასე ხო არ მოიქცეო და ეს სოდები არ მოკითხო, შეუნდე და აპატიეო. და ეს სიტყვები რო გაიგონა, მასთან ერთად ორი ავაზაკი იყო ჯვარზე გაკრული. და ეს სიტყვები ერთმა ავაზაკმა რო მოისმინა, ასე თქვა რომ შენ რანაირი ღმერთი ხარო, მიდი აბა ერთი თუ ღმერთი ხარო, შენი თავი გაინთავისუფლე, ჩვენც გაგვანთავისუფლეო, რომ დავერიო ერთი ამ ნაძირალებს და ამ ოწყვიტო ყველაო. არა ხარ შენ ღმერთიო უთხრა. ღმერთი თუ ხარო, მასე როგორი ტანჯებიო. იმიტომ რომ კაც ადამიანებმა ხო იცოდნენ ღმერთი ყველაზე ძლიერია. და მეორე ავაზაკი ყაჩაღია რა, კაცის კვლელები და უამრავი ცოდები. მეორემ რო გაიგონა, ნახე რა გაიგონა, კაცს აწამებენ, შეურაცხყოფას აყენებენ და ამან აღაპყროს დევი თვალები და მამაო, ამათ აპატიეო და ამათთვის ლოცულობდა ისე. და იმხელა სიყვარული დაინახა, კაცს რემლები წამოვიდა და უთხრა, შენ ნამდვილი ღმერთი ხარო და პირველი ვინ ჯვარზე გაკრული და სისხლ ჩამომდინარე ღმერთი ღმერთად ირწმუნა, არის არა მოციქული, არა წინასწარმეტყველი, არა მღვდელი, არა ეკლესიაში დმავა, არამედ ყაჩაღი, რომელიც სულ ცუდი საქმეები ქონდა მანამდე გაკეთებული. და პირველი იმან ირწმუნა. და იმან რა გონებით რას მიხვდა, იცი? რომ ეს რო ღმერთი არ იყოს, ადამიანი როგორ შეძლებს უტყავენ, შეურაცხყოფას აყენებენ და ის კიდე ისევ ამათზე ფიქრობს. და ამით მიხვდა, რომ ის ნამდვილი ღმერთია. და უთხრა, უფალო, მეო ძალიან ცოდვილი ვარო. ხო და შენ ახლა სადაც წახვალო, ვიცი რომ შენ ღმერთი ხარ და ღმერთს რა მოკლავსო, ხო? მეც მომიხსენე იქა თუ შეიძლება. არ მინდა ჯოჯოხეთში რომ მოვხდეო. ეს ქრისტეს ხო დაჩეხილი აქვს სახე და ესე გახედავს ბავშვებო ჯვრიდან და დაინახავს ამ ავაზაკის თვალებს და უთხრა, ჭეშმარიტად გეუბნები შეენო. დღესვე ჩემთან ერთად იქნები სამოთხეში. და პირველი სამოთხეში აი ეს ავაზაკი მოხდა. ახლა ნახე ამ ორგანიზაციას, რომელიც დააფუძნა, რომელიც არის იგივე კიბე, როგორ დავიბრუნოთ სამოთხე, ანუ როგორ ავიდეთ ზეცაში. აი ამ ესე იგი ორგანიზაციას ეკლესია უწოდა ღმერთმა. ეკლესია, რომლის თავის თვითონ იესო ქრისტეა. და კანონები დაგვიტოვა ყველაფერს და ოღონდ ნახე რა თქვა. ეხლა ბოროტი ხო შეეცდება ადამიანი დააბნიოს, ხო? რომ შეაცვლევინოს ეს სარწმუნოება. ეს წინასწარ იცოდა იესო ქრისტემ და ასეთი რამე თქვა. აი მე ეხლა რაც გასწავლეთ, ასწავლა ყველაფერი რა. აი ამ სწავლებასო არც მიუმატოთ რამე და არც გამოაკლოთ, ანუ არ შეცვალოთ. ვინ მეტყვის, რატო არ უნდა შევცვალოთ? აბა ვინ მეტყვის, ვინ გაიაზრებს? აი მაგალითად გაკვეთილს რო ვატარებ, ხო? ქიმიის გაკვეთილს. ქიმიის გაკვეთილზე მაქვს უფლება რომ შევცვალო, რაღაც ახალი მოვიფიქრო, ახალიც და ჩავატარო, მე ახალი წიგნი გამოვცე. მაგრამ ქრისტემ კითხვა, აი ამ სამსახურებაში ეკლესიაში რაც ხდება, არაფერი არავინ არ შეცვალოს. აბა თქვენი აზრით რატო თქვა? იმიტომ რომ ის კანონია. ხო და რატო კანონიაო და რატო? მას ვინც მაგას გადააკეთებს, ესე იგი ღმერთს ეწინააღმდეგება. ეწინააღმდეგებაო. იმიტომ რომ ეს ქრისტეს დადებული კანონია. და ქრისტე როგორია? სრულყოფილი. სრულ შეგენაცვალე და ლამაზი ყაბაათშიო ბარბარე საფრთხე რო არ დაფრე. ესე იგი ქრისტე თუ არის ღმერთი ბავშვებო, ღმერთი ცდება რამეში? არა.
ამიტომ იმან რომ დააფუძნა, იმას მომატება და დაკლება ჭირდება, გადაკეთება ჭირდება. ანუ გადაკეთება და სრულყოფაში მოყვანა ჭირდება არასრულყოფილს. ის ბარბარემ თქვა სრულყოფილია ღმერთიო, ღმერთი არასრულყოფილი შექმნიდა. ანუ იმან რაც შექმნა, ისაც სრულყოფილია და იმას აღარ ჭირდება რეფორმა ქვია ამას. აი რომ გადააკეთება. ნახეთ რა კანონი დადო, ეს ძალიან მართლაც კანონია. ეს არის კანონი და ღმერთმა ეს კანონი დადო და ვინც ამ სწავლებაშო მე რო დაგიწერეთო. რამე მოუმატოს ან დააკლოს თავისი აზრითო რა, აი მოდი ესე კი არა, ესე უნდა მე იმჯეროს ადამიანმა და თავისებურად გადააკეთოს, ხო? ასეცო ვინც გადააკეთებსო, უკვე ეკლესია კი აღარ ქვიაო და სარწმუნოებაო. იმას ქვია მწვალებლობაო. ანუ ესე იგი იმის საწინააღმდეგო, ხო თქვით, იმიტომ რა გამოდის? ვინც თავისი აზრით გადააკეთა რამე ან რეფორმა ჩაუტარა, მოდერნიზმი ქვია, რაღაცეები შეცვალა თავისებურად, იმას უკვე სარწმუნოება აღარ ქვია. იმას უკვე ქვია ამ სარწმუნოების საწინააღმდეგო სწავლება, რომელშიც უკვე მოროთის ხელი ურევია და ადამიანები რომ დაღუპოს იმით უარი მოგონილი. გასაგებია, აი თავიდან პირველი 3-4 საუკუნე სულ ერთი სარწმუნოება იყო. და ამას ყველას ქრისტიანობა ერქვა და ადვილი გასარჩევი იყო 3 საუკუნე ერთი ქრისტიანული ეკლესია ჰქონდა. და ვინც გადაწყვეტდა რომ იესო ქრისტე ღმერთია და ეს გზა სამოთხეში დაგვაბრუნებდა, მოდიოდნენ ამ ეკლესიაში, მოინათლებოდნენ და მაშინ როგორ იყო მაგარი დევნა მიდიოდა ქრისტიანებს. მაგრამ ქრისტიანებს ისე უხაროდათ, რომ დაიძახებდნენ, აბა ქრისტიანები უნდა ვაწამოთ, ვინახათ ქრისტიანებიო, გაცივდებოდნენ, არა მე მოწამეთ, ჯერ მე თუ შეიძლება ეხოწო. ესენი ვინ არიან? რატო უხარიათ წამებაო? აბა თქვენი აზრით რატო უხარდათ? მას იმიტომ რომ სამოთხეში სამოთხეში მიდიოდნენ, აი ეს უხაროდათ, გასაგებია? და ამიტომ ყველაზე დიდი მოწამეები ყავს პირველ, მეორე, მესამე საუკუნეში, როცა მიდიოდა ყველაზე დიდი დევნა ქრისტიანების. აბა მათთვის სიკვდილი არაფერი არ იყო, იმიტომ რომ ეს იყო უბრალოდ გარდაცვალება და ისინი დიდი სიამოვნებით ქრისტეს წამებით წმინდანები ხდებოდნენ და ზეცაში მიდიოდნენ. გასაგებია? აი ეს დაინახ ფაქტობრივად ყველა ქრისტიანი სამოთხეში მიდიოდა მაშინ. და ბოროტმა ვერ აიტანა, ბავშვებო და იმუშავა ადამიანებზე და უკვე ასე იმუშავა. დაიწყო ყურში ჩურჩული. კაცო, 300 წელია ერთი და იგივე რაღაც შეცვალეთ რაღაცაო, კაცო, ნახე ქვეყანა წინ წავიდა, რაღაცას ხო შეიძლება ესე რომ არ დაიტანჯოთ, გომი დაასხდეთ და ნორმალურად წყნარად, აი ესე წირვაზე ხო ფეხზე დგები, ხო წელი ტკივდება, ძნელია, ხო 2-3 საათი იდექი, მოусმინე ხმა არ ამოიღო, ხო, მერე მარხვა დაიცავე, ხო გარკვეული რაღაცებია და ვიღაცებმა მოიფიქრეს, მოდი დავსხდეთო კაცო, რა თავს ვიკლავთო, აი დაასხდნენ. მერე სიმღერა დაუკრეს ზოგმა კიდე გაამსუბუქა, მერე თქვა მარხვები რა საჭიროა. არ ჯობია პირდაპირ ისე ვიყოთო. და იმდენად ეს მოდერნიზმი იმდენად შეცვალეს რეფორმები რა შეცვალესო, იცით სადამდე მივიდა ხალხი. ეხლა ხანს ესე იგი დაახლოებით 10-15 წლის წინ მოხდა, ეხლა რასაც მოგიყვებით, ინგლისში ასეთი რამე მოითხოვესო. კაცო, ერთი კვირაღა დაგვრჩაო, დანარჩენი სულ მუშაობთო და ისის ტაძარში ვიაროთო. ნახე და არ შეიძლება ცოტა რაღაცა გაგვიმარტიოსო, მთავრობა ჩაერიოსო ეკლესიის საქმეში. იმჯერეს ეს კათოლიციზმში მოხდა ნამდვილი ამბავი, მე თვითონ წავიკითხე გაზეთში და მართალიაო პარლამენტმა იმის რომ მართალია ეს ერთი ადამიანს ერთი კვირადღეღა აქვს და მოკლედ რომის პაპს შეხვდნენ, იქ დაილაპარაკეს, რომის პაპმაც გამოხსა კანონი რომ კარგითო მაშინო იყავით სახლშიო. ხო, მაგრამ აღსარებები როგორ ჩავავაროთ? ეხლა ხო ინტერნეტიაო, კაცო, რა უნდაო ინტერნეტშიო, მორიგი მღვდლები დასხდებიანო Facebook-ებზეო. ხო და Facebook-ზე მიწე, მღვდელი ხარ ეტყვი. კი, აბა გისმენთ რომ ნომერ პირველი თუ ნომერ მესამე, რა ვიცი, ნომერ მეორე დაკავებულია და აი ნომერ მეოთხეს ვინ არის არ იცი შენ. ხო, აბა შვილო, აბა გისმენ რა წოდები. აი 1-2 კაცი მოვკალი, 1-3 დავახჭე, მიწენ. მოგწერს ღმერთმა შეგინდოს. ხო და მე თქოს კაცო, მე სადვეზიაროთ. ხო და იმჯერეს ასეთი რამე მოიფიქრეს.
თქვენო შეკვეთა გააკეთეთო Facebook გვერდზეო და კონვერტითო სახში მოგართმევთ ზიარებას. აი მართლა წაკითხული, კარგებონო თუ ესე იგი ვიგონებდი ამ ანუ და მე რას გეუბნებით, აი ადამიანურ ფანტაზიას რა არ შეუძლია. თქვენ უკვე ხვდებით, რომ ეს არ არის ადამიანის მოწმილი აზრი, ამაში ეშმაკის ესე იგი აზრია ჩართული და ეშმაკმა აი აქამდე ეს პირველი დაარსებული ეკლესია როგორ შეეცვალა და მინდა გითხრათ, რომ პირველად შეიცვალა მე-4 საუკუნეში. ადამიანებმა შეხვდნენ და თავისი აზრებით რაღაცა ახალი გამოიგონეს. მაშინ ამ ქრისტიანებმა უთხრეს, კაცო, ქრისტიან ხო გითხრა არ შეცვალოთ. იყვნენ მაგარი ქრისტიანები. ხო და მაგარი ჭუბი გაიმართა, მათ შორის დავა, კამათი, მსჯელობა და მერე გაიმართა საეკლესიო კრება და უთხრეს, რომ მორჩაო, ჩვენ ქრისტიანებს ვეღარ დაგიძახებთ, რაღაც სხვა სახელი უნდა დავივქვათ. თქვენ სხვა სახელი, ჩვენ სხვა სახელიო და აი მაშინ ამ ქრისტიანებმა, ვინც არ შეცვალეს ქრისტეს სწავლება, სახელი დაიქვეს მართლმადიდებლო. ანუ მართალი მადიდებელი სარწმუნოება. და იმათ, ვინც უკვე შეცვალეს, მონოფიზიტები ეწოდნენ. აი, ჩვენ დიოფიზიტები ვართ, ისინი მონოფიზიტები. ანუ ისინი მოკლედ იქ სამება და ორბუნებოვანობა. ჩვენ ხო ესე ვიწვევთ ვიჯვარს, რომ ორი თითი უნდა დავიდოთ, ეს ნიშნავს, რომ ქრისტეს ორი ბუნება აქვს, როგორც ღმერთი და როგორც ადამიანი. და სამება ერთარსებაა, სამება ერთდება. ხო, ისინი ამებს ცვლიან, მოკლედ და ამიტომ მწვალებლობად ითვლებიან, სარწმუნოება აღარ არის მათი. და იქიდან მოყოლებული იცვლება და დღემდე აი სადამდე მივიდნენ უკვე ერთ-ერთი სარწმუნოების ისტორია მოგიყევით და უამრავი ასეთია. ასე თქვეს, რომ მოსკოვშიო როდესაც 10 წლის წინ წავიკითხე, მარტო ქრისტიანული სექტა. ანუ სექტა ის არის, რომ ნამდვილი ქრისტიანები კი აღარ არიან. ანუ იმ გზას აცდენილია, თვითონ რო იგონებთ. უკვე 100,000-ობით არის. მარტო მოსკოვში და უცხოეთში რაღა იქნება. მიხვდით? აი, ანუ ბოროტმა რა მოიფიქრა, იცი რო იყოს 2, 5, 10, 20, 100, 1000. ხო, ერთის პოვნა ხო ძნელია 1000-დან. თუ ერთი არის ხო ადვილია მოძებნა. თუ 2 არის ხო ძნელია 2-დან 1-ის მოძებნა. და ბოროტმა მიხვდა, რომ რაც ბევრი იქნება, ადამიანებს უფრო გაუჭირდებათ ჭეშმარიტების მოძებნა, რომ 60-ში რო არ დაბრუნდნენ. და დღეს ხო გეუბნებით, არის 100,000-ობით ასეთი მიმდინარეობა, მაგრამ ჭეშმარიტება რამდენია? ერთადერთი, რომელიც იესო ქრისტემ დააფუძნა და აი მის შეცვლის უფლება არავის არ აქვს. მიხვდი? აი ამას ქვია მართლმადიდებლობა შემოსაყვანებელი. ანუ ეს არის ერთადერთი სარწმუნოება, რომელსაც ცვლილება არ განუცდია. და ჩვენ უკვე ვთქვით, ცვლილება სჭირდება ქრისტეს შექმნილს. მიხვდით, ამიტომ ისინი იმითო ცვლიან, რომ არ არის ჭეშმარიტი. ყოველ წელს რაღაცით ცვლიან, იცი? ყოველ წელს და მართლმადიდებლობა სჭირდება შეცვლა. აი ბოლოს იქამდეც კი მივიდნენ, ანუ ბოროტი ისე ჩაერია თვით მართლმადიდებლურ შეკრებებზეც, რომ ასე ათქმევინა ხალხს, რომ მოდიო კაცო, ყველას ხო ქრისტე მაინც ხო გვიყვარსო, ხო მართალია თქვენ ცოტა სხვანაირად ჩვენ, მოდი გავერთიანდეთო. ერთად ვიყოთ ქრისტიანები, ნახეთ ამხელა მუსულმანური სამყარო გვებძვისო, რამა არ გვებძვის, მოდი გავერთიანდეთო, ყველანი ერთად ვიყოთო და აი მაშინ მართლმადიდებლობმა ვერ და კარგად არ იცოდნენ ეს რას ნიშნავდა და ამათ ეგონათ იქნება მივეხმაროთო. მეგობრულად, მივიდნენ და გაერთიანდნენ და ამ ერთობას დაერქვა ეკუმენიზმი, ანუ ეკუმენისტური მოძრაობა, დაერქვა, რომ ყველა ქრისტიანი ერთად ვიყოთ. და მერე წმინდა მამებმა თქვეს, რომ ეს არ შეიძლებაო. იმიტომ რომ ასეთი რამეც კი წერია, რომ ამ მწვალებელთან ვის დაარღვია ქრისტეს წესიო, საჭმელათაც არ დაждდე გვერდზეო. აბანოშიც არ შეხვიდეო, ანუ ოთახში ერთად არ იყო, იმიტომ რომ იმას ღმერთი როდის დასჯისო, იმიტომ მწვალებელი უკვე დასასჯელია. то იმან ღმერთს უღალათა ფაქტობრივად. გასაგებია და იმასთან ერთად არათუ იმეგობრო, საერთოდ ოთახში ერთად არ დაჯდები. то იმას როდის დასჯის, ზეცა არ იციო და შეიძლება შენც იმასთან ერთად დასჯაში მოყვეო. აი, და მე უკვე დიდი ჯულის კანონში ჩაეწერა, რომ მწვალებელთან ერთად ლოცვა აეკრძალა მართლმადიდებელს. ეკუმენისტურ მოძრაობაში მაშინ მართლმადიდებლებიც გააწევრიანეს და ჩვენც ვღებულობდით მონაწილეობას, მაგრამ ღვთისწყალობით
ისევ ჩვენი პატრიარქი სილია მეორის ლოცვა კურთხევი საქართველოს ეკლესია პირველია ვინც გამოვიდა ამ ყველაფერსთან და არა მარტო გამოვიდა ანულირება გააკეთა ანუ ყველაფერზე უარი თქვა რაც მანამდე მონაწილეობა ჰქონდა მიღებული და ეს ნიშნავს რომ ესე იგი შეინდოდა თვის წინაშე განიწმინდა ამ სოდრისგან და საქართველოს ეკლესია ასე წერია რომ გახდა უმციკლო ანუ განიწმინდა ყოველგვარი ნაოჭობრო ძვლისაგანო ასეთი სიტყვა წერია და ყველაზე წმინდა ეკლესიად ითვლება დღეს ქრისტეს წინ ამიტომ ვებრძვიან ჩვენ დღეს ჩვენ ეკლესიას ამიტომ ვებრძვიან აი ჩვენ ხო ეკუმენისტურ მოძრაობაში აღარღებულობთ მონაწილეობას გაწმენდილები ვართ და რუსეთის საპატრიარქო ჯერ ვერ გამოვიდა იქიდან იმდენად პოლიტიზირებული თუმცა უნდა აი მართლმადიდებლები იქაც არის იქაც აყავთ დიდი მონასტრები აქვთ იქაც მლოცველი ხალხი აი სამწუხაროდ ხო საბერძნეთი ხო ასეთი დიდი ქვეყანაა და ჩვენზე მოწინავედ ითვლება ეკლესიები უფრო მდიდარია იქ რამე თუმცა ახალგაზრდობა იქ საერთოდ არ დადის როგორც მე ვიცი და სამწუხაროდ საბერძნეთის ქვეყანამ ვერცხლიანთა ქორწინება დაამტკიცა პარლამენტმა ოფიციალურად დაამტკიცა ჩვენთან ჯერ ეს საკითხები ვერ გააქვთ ღვთისწყალობით ესეც ჩვენი პატრიარქის და ეკლესიის ძალისხმევა ეხლა ჩვენ დასკვნა გავაკეთოთ თქვენ უკვე მივხვდით მართლმადიდებლობა რა არის იცი აი ქრისტემ რო დააფუძნა იმას რო არავინ არ შეცვლის ბოლომდე რაც ქრისტემ დააფუძნა იმას რო შეინარჩუნებ და შენი აზრით რო არ შექმნი რაღაცას აი მართლმადიდებლობაში როგორი წესია იცი თქვათ მე ვიღაც ღვთისმეტყველს გამიჩნდა რაღაცა ახალი აზრი რაც მანამდე არ დაწერილი არსად მე რო ეს თქვა არ შეიძლება მე უნდა გადავამოწმო წიგნები ავიღო წმინდა მამათა კრებები ავიღო და ჩემი აზრი გადავამოწმო ამ წმინდა მამებში სახარებაში ბიბლია გასაგებია თუ დაემთხვა წმინდანების აზრს მაშინ შეიძლება ვთქვა და ვთქვა ასე წმინდა იოანე ოქროპირი ამბობს ამას და ამას და მხოლოდ ასეთი აზრია მისაღები მართლმადიდებლურ ეკლესიაში მე რაღაც ასე აზრი მომინდა და ფანტაზია გამიჩნდა და ახალი წინადადება დავაყენო ესეთი რამე არ მოსულა და ბავშვებმა არაჩვეულებრივად თქვეს იმიტომ რომ ეს არის იესო ქრისტეს შექმნილი იესო ქრისტე არის სრულყოფილი ღმერთი როგორ შეიძლება იმის შექმნილ შენ რაღაცა მიუმატო ან დააკლო აი ბოროტმა რა უკვე კაცობრიობას და სადამდე მიიყვანა ადამიანი ამიტომ ჩვენ ბედნიერი ერი ვართ ჩემო ძვირფასებო ბედნიერი ერი ვართ რომ დღემდე ვინარჩუნებთ იმ ყველაზე სანუკვარს ეს მართლმადიდებლობა რაზეც მე მოგიყევით თუ არა გაქვს განარჩენი შანსი გააქვს 64-ში დაბრუნების არა გაქვს მიხვდით კიდე ერთ სასწაულს გეტყვით მე ბოროტმა ასეთი რამე იბრძოლა კიდე თვით მართლმადიდებლურ ქვეყნებშიც რომ განხეთქილება მოეწყო და ერთი ეკლესია დაეყო ბევრ ეკლესიად და ჭეშმარიტება კი ერთში რჩება აი საბერძნეთი ხო გითხარით ჩვენზე მოწინავედ ითვლება 7-ად არის გაყოფილი და ღვთისწყალობით საქართველოს ეკლესია ინარჩუნებს ერთ დამოუკიდებელ მართლმადიდებლურ განუყოფელ ეკლესიას და მინდა გითხრათ რომ ჩვენ ხო უკერველი კვართი გვაქვს გახსოვს რომ ვისწავლეთ სვეტი ცხოველში რო არის ღვთისმშობელმა რო ქრისტეს მოუგსოვა და ჩააცვა სადაც ნაკერი რო არა ეს უკერველი კვართი საქართველოში ყოფნა არის ნიშანი იმისა და მისია საქართველოსი ანუ მიზანი რომ ჩვენი ეკლესია არა მარტო მართლმადიდებლობა უნდა შევინარჩუნოთ ქვეყნის აღსასრულამდე არამედ მართლმადიდებლობასთან ერთად ერთიანი ეკლესია უნდა შევინარჩუნოთ ამიტომ განძვინარდება ხოლმე ბოროტი და დაიწყება ხოლმე შიგა ომები რომ როგორ გაყონ ეკლესია 2-ად 3-ად აი უკრაინა ხო დიდი ქვეყანაა 50-60 მილიონი ცხოვრობს როგორც ვიცი 3-ად არის გაყოფილი აი უმეტეს ქვეყნებში ეს პრობლემები დგას ამიტომ ებრძვიან ეკლესიას მიხვდით რატო ებრძვიან ეს არის რა თქმა უნდა პირდაპირ ბოროტის დავალება ის თვითონ არ ჩნდება ადამიანებს უვლენს ამას და ამაში დიდძალი ფული იდება და ყველაფერი კეთდება რომ ჩვენი ეკლესია დაანაწევრონ მაგრამ კერი ამას ვერ ეღისება იმიტომ რომ ჩვენი წმინდა მამები ვინც ზეცაში წავიდნენ ისინი დღე-დაღამე ჩვენ ეკლესიაზე ლოცულობენ რომ ჩვენ პატრიარქზე ლოცულობენ რომ ჩვენ მედგრად დავხვდეთ და ბოლომდე შევინარჩუნოთ ეს მართლმადიდებლობა ამიტომ დავიმახსოვროთ ჩვენ რომ ჩვენი მამა-პაპა, ჩვენი წინაპარი იმდენად ჭკვიანი ხალხი იყო ბავშვებო,
რომ იმას კი არ აკვირდებოდა, რომ შენთვის ოქრო შემოენახა ბევრი. იმას კი არ აკვირდებოდა, რომ შენთვის ბევრი ტერიტორიები შეენარჩუნებინა. იმას კი არ აკვირდებოდა, რომ ეკონომიკა განევითარებინა, პოლიტიკა, სპორტი, რაღაცა. ჩვენმა დიდმა მაღალ ღირსეულმა წინაპარმა იცოდა, რომ ეს ყველაფერი კარგია, მაგრამ ყველაფერი მეორე ხარისხოვანი. თუ ბავშვი ვერ მონათი მართლმადიდებლობა, თუ ეს დაკარგე, ღერძი, საფუძველი, კიბე, ზეცაში დასაბრუნებელი, რა აზრი აქვს ამ ყველაფერს? ეკლესია ადამიანის გაჩენამდეც არსებობდა. მისი წევრები იყვნენ ზეციური ანგელოზები. ადამიანის გაჩენის შემდეგ დაარსდა ქვეყნიური ეკლესიაც და მის კრებულს პირველად ადამი და ევა, შემდგომ კი მათი შთამომავლები შეადგენდნენ. მოგვიანებით მოსე წინასწარმეტყველი ღვთის ბრძანებით აგებს მოძრავ ტაძარს, ღვთის ჭეშმარიტი მსახურებისთვის განკუთვნილ შენობას. ქრისტიანული ახალი აღთქმის ეკლესიის დაარსების დღედ კი ითვლება სულთმოფენობის, ქრისტეს მოციქულებზე სულიწმინდის გადმოსვლის დღე, მუდრეთით აღდგომიდან 50-ე დღე. ამ დღიდან იწყება ქრისტიანული ეკლესიის ისტორია. მას წმინდა მამები ეკლესიის დაბადების დღესაც უწოდებენ. ღმერთი ყველგან ბრძანდება სამყაროში. ყველგან მისი ძალა, ყველგან ხედავს, გულში რას ვიფიქრებთ ხედავს, მაგრამ ეკლესიაში განსაკუთრებით ფსალმუნებში ძველი აღთქმიდან არის ღმერთი ეკლესიათა შინა განცხადებულ არს. სახელითა მამისათა დედამიწაზე ადამიანის მიზანია შეებრძოლოს ცოდვებს, დაამარცხოს ბოროტი სული. ამის გამო მიწიერ ეკლესიას მებრძოლი ეწოდება. ზეციური ეკლესიის წევრები კი ქვეყნიურ ეკლესიაში ებრძოდნენ ცოდვებს. სძლიეს მათ, გაიმარჯვეს და უფალთან მყოფობით ტკბებიან, ზეიმობენ. ამიტომ ზეციურ ეკლესიას მოზეიმე ეკლესია ეწოდება. ქრისტიანობის ყველაზე ძველი ფორმაა მართლმადიდებლობა, რომელსაც ცვლილებები, რეფორმა არ განუცდია. ამიტომ სწორედ მართლმადიდებლობაში ვხედავთ პირველ მამათაგან ძველი და ახალი აღთქმის ეკლესიების მომავალ უწყვეტ ძაბს, მადლის ერთიან კალაპოტს, რომელიც სათავეს სულიწმინდის გარდამოსვლის დღიდან იღებს. დანარჩენი რელიგიებისა და კონფესიების ისტორია მათი რეფორმაციებისა და ცვლილებების ისტორიაა. რეფორმას არასრულყოფილი განიცდის, მაგრამ ამით სრულყოფილი მაინც არ ხდება. ხოლო მართლმადიდებლობაში ჭეშმარიტება უცვლელი რჩება. ეს რელიგია მოიცავს ყველაფერს, რაც სულის ცხონების მოსურნე ადამიანს სჭირდება. ჩვენთვის შეკითხვა, შესაძლებელია თუ არა სხვა რელიგიებში ცხონება, ისევე გაუგებარია როგორც შეკითხვა, შეიძლება თუ არა გამოიგონოს სხვა ღმერთი, შეიძლება თუ არა გამოიგონოს სხვა ეკლესია, შეიძლება თუ არა საკუთარი ფანტაზიის მეშვეობით ღმერთთან ურთიერთობა. ცხონებისათვის მადლია საჭირო. სად მიიღებ მას ეკლესიის გარეთ? ყველა ჩვენთაგანის მიზანი არის დამკვიდრება ცათა სასუფეველში, სულის გადარჩენა, ეს ტაძარიც ამას ემსახურება, თვითონ მონასტერიც ამას ემსახურება, რომ ჩვენ გადავეჩინოთ ჩვენი უკვდავი სული და პირნათელი წავდგეთ ღვთის წინაშე. მადლი მოგეცემა წმინდა საიდუმლოებების მეშვეობით, ხოლო ისინი წმინდა ეკლესიაში ინახება. საიდუმლოთა შესასრულებლად საჭიროა სამღვდელოება. ჭეშმარიტი სამღვდელოება კი მხოლოდ ეკლესიაშია. გამოდის, რომ ვინც ეკლესიის გარეშეა, მას არც სამღვდელოება გააჩნია, არც საიდუმლოებები და არც მადლი. მართლმადიდებლობა სულიწმინდის მიერ ისწავლებაა, ღმრთისაგან კაცთათვის საცხოვნებლად მონიჭებული. სადაც არ არის მართლმადიდებლობა, იქ არ არის ცხონება. უპირველეს ყოვლისა ეკლესიის მოვალეობა არის ის, რომ სულიერად გადაარჩინოს ჩვენი ერი. წვალებლობა არის რაიმეს განსჯა საკუთარი გონებით, იმასთან შეუთანხმებლად,
რაც უფალმა გადმოსცა ეკლესიას ამ საკითხის შესახებ. მეოთხე საუკუნეში არიოზმა დაიწყო უფლის შესახებ თავისებურად განსჯა და წვალებაში ჩავარდა. მე-16 საუკუნის დასაწყისში ლუთერმა თავისებურად დაიწყო ქრისტიანული სწავლების სისტემის შედგენა და რამდენი სიცრუე გამოიგონა. ასევეა პაპი, ასევეა ყველა ახალი გზააბნეული სწავლებები. როდესაც იბადება კითხვა, მის გადაწყვეტას ქრისტიანი თავის თავში და საკუთარ გონებაში კი არ უნდა ეძიებდეს, არამედ ყველასათვის საერთო აღმსარებლობაში. იმას როდი ვამბობ, თითქოს თვითონ არც განსჯა შეეძლოს და არც თავისი აზრი გააჩნდეს. იგი მას შეიძლება სხვაზე ადრე დაებადოს. მაგრამ საქმე ისაა, რომ ქრისტიანი ამ მოსაზრებებს არავითარ მნიშვნელობას არ მიანიჭებს, ვიდრე საერთო მოძღვრებით არ შეამოწმებს. თუ კი მისი აზრები ამ მოძღვრებას ეთანხმებიან, დაიტოვებს მათ. და თუ არ ეთანხმებიან, განაგდებს. იცი რა ქვია სათაურად ამ კაცს? კერიის ქვა. ეხლა უნდა აგიხსნათ რა არის კერია. ადრე დღეს ჩვენ რო ვეჯახით, ოჯახიო, ხო ვეჯახით, ყველაზე წმინდა ოჯახია კაცო. ეს ოჯახის სპარსული სიტყვაა და ესე იგი იქიდან შემოტანილი. ანუ მერე და მერე გაქართულდა. ეხლა კი ქართულად ხდება ყურში და მეც ქართულად მომწონს თვითონ ოჯახი. მაგრამ ძველ ქართულად კერია ქვია ამას. კერია. აი კერია დასავლეთში იციან ხოლმე რომ კერიის ცეცხლს რო დაანთებენ, გაგიგიათ? ოთახში იციან ცეცხლის დაანთება. ხო, აი ეგ არის კერიას მიხედეო ხო. ხო და ახლა უნდა წაგიკითხოთ ყველაზე მნიშვნელოვანი, ხო და მინდა გითხრათ რომ აი ზნეობის კიდობანი ჩვენი სახელმძღვანელო ხო არის? ნახეთ იყოფა ორ ნაწილად. ხო თქვით რომ პირველი სახელმძღვანელო სამ ნაწილად დაიყო, ეს მეორე სახელმძღვანელო იყოფა ორად. მართლმადიდებლობა და მამულიშვილობა. აბა მამულიშვილობა რა არის, ვინ იცის? რას ნიშნავს მამულიშვილობა? რომ რა რო გიყვარდეს? მას ჩემი სამშობლო. ში გენაცვალეს. სამშობლო რო გიყვარდეს, სამშობლო იგივე ჩვენი მამული არის, ხო? მამულს ხო ეძახთ? მამული, დედული, დედულეთში ვიყავიო, გაგიგიათ რო იციან. დედის სამშობლო არის დედულეთი. ესე იგი, დედა თუ ყავს კახეთიდან, შენი დედულეთი ყოფილა კახეთი. ხო, თუ მამული, მამა ყავს სიტყვაზე იმერეთი, ხო, იმერეთიდან. მაშინ შენი მამული ყოფილა იმერეთი, ანუ წარმოშობით იმერელი ხარ, მაგრამ დედულეთი შენი კახეთია, დედა საიდან. მიხდი ხო? ზოგჯერ დედაც და მამაც ორივე თქვათ კახელია, იმერელია, მეგრელია და ასე შემდეგ. თავარია რომ ქართველია, გასაგებია? იყო და არა იყო რა? ხო, ყველა ზღაპარი ასე იწყება. ეს ზღაპარიც ასე იწყება. ღვთის უკეთესი რა იქნებოდა? იქნებოდა არამე ღვთის უკეთესი. იცით ქართული ზღაპარი რატო იწყება ხოლმე? იყო და არა იყო რაო? აბა დაუკვირდით, აბა რა სიტყვა არის ჩადებული? იყო თანიძაღი და არაფერი არ იყო. აბა რა არის ვინმე? ძალიან ბრძნული რამეა ქართულ ზღაპარში ჩადებული. თან იყო, თან არ იყო. რაო? იყო და არა იყო რა. არაფერი არ იყო ისეთი რა. ღმერთზე უკეთესი. იყო და არა იყო რა. ღვთის უკეთესი რა იქნებოდა? აბა რას ნიშნავს? მას არაფერი არ იყო ღმერთზე უკეთესი. ღმერთზე უკეთესიო. არა არც კარგიაო რამე, არც ცუდია რამე, თავარი ღმერთია უკეთესი. აი ქართულმა სიბრძნებენ. ანუ ამას მეორენაირად თქვია რომ ამაოება. ეს ყველაფერი არაფერი არ არის. თქვა კარგი, ბევრი ფული იშოვე, თქვა, ხო მაგარი ნიჭიერი გამოხედი მეცნიერი ხარ და ხელფას დაგინიშნეს $100,000. მე დააგროვებ და ცოტა ხანში იმდენი ფული დაგიგროვდება, აიმე თავი აფტკივდება რა უნდა უყო. თან სხვა არ უნდა უთხრა მაგდენი ფული რომ. მთელი უბედურება ამაშია. ო
უნდა მე უნდა თვალო ამდენ ფულს რა დათვლის ცოტა როგა კაი დასათვლელია გამო 200 ლარიანი როგა გამოიღე 200 ლარი გადვილი და აბა ამდენი როგა იმას რა დათვლის ყოველდღე და ვისაც ბევრი ფულია იცი რომ ყოველდღე თვლის ჩაიკეტება სახში და ერთი რამდენი და თუ ის აწყავს გოლი თავი უფეთქდება ამდენი თვლისგან და აი ჩვენთან ეს სიბრძნეა რომ მოაგროვე ბევრ ფულს ხო და ის ყველაფერს წაგართმევს და ამაში თავში სულ ფული გაქვს ეხლა ეს არ ყოფნია იმიტომ მე გაიცანი თურმე მილიონერებს ჩვენზე მეტი აქვს მე ჩემი მიზანი გახდა მილიონერი გახდე აგროვება მე მილიონები ცალ-ცალკე გიწყვია და ეხლა ცალ-ცალკე იმასათვი რამდენი მილიონი გაქვს და ცოტა ხანში გაიცნობ რომ თურმე მილიარდელებიც არიან ვაი მე ჩემი თავი კაცი მეგონა მთელი ცხოვრება ვაგროვე ახლა გინდა რომ მილიარდელი გახდე და უცბად წნევა დაგარტყავს მოგვდები და დაგრჩევა ეს ყველაფერი ისე რა რამდენი მილიონი და მილიარდელი გარდაიცვალა წაიღო რამე ერთი ესეთი კარიკატურული ნახატია რა მილიონერი კაცი გარდაიცვალა და კარიკატურაში როგორ არის ჩექმებს ისა დიდი ჩემოდნები აქვს ახსე ფულით და მიართრეს რა ესე ხო და ეშმაკი ვდგა ესე და რა არის ეგა მეუბნება და აი უნდა წავიღო სასამართლოა ვიქოს მე იცი რომ ეგენი არ მიდისო რა სამო კაცო მთელი ცხოვრება ვაგროვე რა არ მიდისო ამის იმედი თავად ხო და დააყრევინეს ყველაფერი და ასე წერია შიშველი უნდა წასდგეს ადამიანი უფლის წინაშე მიხდი არც ფული მიყვება არც ცოდნა მიყვება არც განათლება მიყვება არც სიმღერა მიყვება არაფერი რაც სპორტი მედლები რო აქვს მედლები ზოგმა რა გააკეთა იცი მედალი რო აეღო თავისი გვარი გაყიდა გვარზე კარგია ის მედალი ქართული გვარი გაყიდა და რაღაცა გვარი გახდა აიღო ოქროს მედალი რა წაყვება სასამართლოზე მედლით წავა მედალი რადგინდა ვეტყვიან დატოვე მან იცით რა გააკეთა სოფლიოში ყველაზე მდიდარმა კაცმა ალექსანდრე მაკედონელმა ყველაზე მდიდარია სოფლიოში და მაგას შეეძლო რომ ოქროს კუბოთი დამარხეთო ახალგაზრდა გარდაიცვალა სულ მომბდა ნახევარი მსოფლიო დაიპყრო ასეთი მსოფლიო ამდენი მიწა-წყალი და ამდენი სიმდიდრე დედამიწის ზურგზე არავის ჰქონდა ეს ცნობილია რომ თან თონი ბრძოდა სულ ომში იყო და ძალიან ახალგაზრდა გარდაიცვალა და სიკვდილის წინ ასეთი ანდერძი დაიბარა 4 ფიცარი გადეთო ცარიელი ფიცრებიო რა დამასაფლავეთზე და უკვე ვიცი რომ მივდივარ მოჩავ ხო და რაც კი ფული მაქვს ხაზინა ქვია ფული სადაც ინახება დღესვეო ღარიბ ღატაკებს ისე დაურიგეთო რომ ერთი ცალი არ დატოვოთო ერთი ცალი ოქრო ისე ეშინოდა კაცი კი კვდებოდა მაგრამ შეუსრულებს დაარიქეს ერთიც აღარ დარჩა ხო და დამაწვინეთო ამ ხის ცარიელ ფიცარზეო და სოფლიოში 4-მა ყველაზე ძლიერმა მეცნიერ ექიმაო დამარხოს 4-მაო მარტო გადაუხადეთო ამათ ფული რა დიდძალი ფულიო უცხოეთიდან მოიწვიეს ეს სოფლიოში 4 ყველაზე დიდარ ძლიერი გამოჩენილი მაშინდელი ექიმები და რას ამბობდა რატო მე რო გითხეს და ეს ყველაზე მაგარი ექიმები არიან და ადამიანი მიხვდესო რომ ყველაზე ძლიერი ექიმის ვერაფერს გახდება სიკვდილთან აი როგორც მეო რა ყველაფერი მივეცი მაგრამ ვერ გამპოვნეს ხო და ეს ხელი რაღაც გინდაო რომ აი დაიმახსოვროს კაცობრიობამ ეს ჩემიდან ეს ერთი სწავლებაო რომ სოფლიოში ყველაზე მდიდარი კაცი ხელცარიელი მიდის ამ ქვეყნიდან აი ესეთი ანდერძი დაგვიბარა და ბრძენ კაცად ითვლება იმიტომ რომ მართალი მიხდი აი იყო და არა იყო რაში ზუსტად ეს არის ჩადებული რაც გინა მოიპო რაც გინა აკეთო ღმერთთან არაფერი არ წაყვება მარტო კეთილი საქმეები წაყვება ლოცვები მარხვები სიკეთე რო გააკეთე რო დაეხმარე გაჭირვებულს რო წამოაყენე მოხუცებულს რო დაუთმე ადგილი რო სამშობლოსთვის ღამე გაათენე იშრომე იწვალე ისწავლე ხო რო შენ სამშობლოს გამოდგომოდი რამეში აი ესენი წაყვება მარტო გასაგებია მას თუ
ქრისტე წამს ფული რაღაცი გჭირდა. არაფერს გამოგადგება რამეში საფარედო. უბრალოდ მარმარილოს იმას გაგიკეთებენ სასაფლაოდ. მარმარილა გადაბლო გიჩველი, ჯოჯოღებში თუ ჩაგიკრეს და ჩაგარჩეს იქ. ხო და ახლა დავიწყო. იყო ერთი გლეხკაცი. იცით ხო გლეხკაცი ვინ არის? უბრალოდ ჩვეულებრივ ჩვენსავით კაცი. ორი ვაჟი ჰყავდა და ერთი ქალიშვილი. ორი ბიჭი და ერთი გოგო. ხნაოდა, თესავდა, ოფში იწურებოდა, მაგრამ მაინც უჭირდა ოჯახის რჩენა. გაჭირვებული დრო იყო და უჭირდა, როგორც დღეს არის და დღესაც ესე ვარ ჩვენ. ერთხელ დედაკაც ჯანი გამოელია, წავიდა დაждდა ჭიშკარზე და მწარედ ქვითინი დაიწყო. ამ დროს ვაჭარმა ჩამოიარა. ანუ იმდენად გაუჭირდათ, რომ საღამოთი ქმარი რო დაუბრუნდებოდა შინიდან, ეს შვილები ჩიერები ყავდა, საჭმელი აღარ აქონდა რომ გაეკეთებინა. მამა ელგუჯამ იცის ხოლმე. აბა ვის გიჭით აიწიეთ ხელი ეს ხალხი აიწეს რა. ხო, კაიო, 3 დღეაო, ვის არ გიჭამიათ საჭმელიო, აწევ ვერავინ ვერ აწიახეთ. აბა თქვენ რა იცით გაჭირვებაო, იცით რა დრო იყო ხალხსო საჭმელი არ აქონდაო. ეხლა ერთი დღე ყოფილაო ვინმე, რომელიც საჭმლის გარეშე დაუძინიაო. არაფერი გაჭირვება თქვენ არ იცითო და ერთხელ ასეთი რამე გააკეთა რა. ეს ხალხი წუწუნებს, არაფერი არა ეს კაიო, ექსკურსიაზე უნდა წაგიყვანეთო და მარშრუტკა იშოვეთო და საიდუმლოა სად წაგიყვან. ოღონდ ყველა მოწუწუნე ხალხი შეკრიბა რა, პრობლემატურები, ჯანებიანს, ვაი, ავტობუსი და შეკრიბა და წაიყვანა დიღომის დასახლებაში, გაყოლებაზე არის საავადმყოფოები. ხო და მიიყვანა ლეიკემი დაავადებულ ერთ-ერთ კლინიკაში და ეხლა ხმა არ გავიგო თქვენიო, სადაც მეწავალ ყველაფერს მოყვალ და აი ესე ჩუმად მოისმენთო და რომ მოურჩებით ყველაფერს, მე ერთ სიტყვას გეტყვითო რა. ხო და მიიყვანა და ხალხი ნახა, დედა და მამა პატარა ბავშვს ედგნენ, 3 წლის ბავშვი იყო შეერთებული რაღაცეებთან და რაც დაიბადა 3 წელი აქ ცხოვრობ, სახლში არ წავსულვართ. 3 წამოსდის წრემლი თეთრი ბავშვი ეს რაღაც ამენი ვალი გვაქვს გავყიდეთ რაც გაგვაჩნია რა მოკლედ და თან ბავშვს რან გადავარჩენ თან არა შეშრო ანახა ეს ხალხი ხო ტირის ყველა გაუბედო და თავის პრობლემები ყველას დაავიწყდა ჩვენ რა ბედნიერები ყოფილვართ და მე შეიყვანა რეანიმაციულში და საიდან ვიცი რომ მე ერთ-ერთ გოგოსთან ვიყავი ჩემი ნათლული იყო მძიმედ და იქ შემოვიდა ეს რუსთაველი და აქ რა გინდათ მეთქი და ექსკურსიაზე ვარ და ეს რეანიმაციაში რა ხალხი გათიშული კომაში ხალხი ყოდებიან და ესე ჩამოატარა მაშინ არ იყო პანდემია ეხლა ვინ შეგიშვებს და ერთი წელი ჩამოატარა და წაიყვა ეხლა თქვენი ხმა არ გავიგო წადითო და თქვენი წუწუნი აღარ დავინახო შესცირეთ ეხლა მადლობა ღმერთსო და სულ ყველა ტირო და მადლობა სუხდი და ღმერთს ჩვენზე კარგად არა ვყოფილაო რა ისე გაჭირობა აი ეხლა უყურე კაც როგორ ქალს როგორ უჭირსო სახლში არც პურია არც მჭადია არც ლობიო არაფერი არა ქმარი კიდე სამსახურიდან უნდა დაბრუნდეს ხო უნდა აჭამოს როცოდო არ არის ის ქალი რომ ქმარი დაუბრუნდა შვილები მშივე ვიყავს მოკლედ მოსქმა დაიწყო ჭიშკარზეო და გამოიარა ერთმა ვაჭარმა იცით ვაჭარი რა ვაჭარი არის ასეთი იყიდის გაყიდის მე იქ იყიდის აქ გაყიდის იქ იყიდის გაიგებს სადია ფია დახვდება იყიდის იმისგან გაიგებს სად არის ძვირი წავა და იქ ძვირად გაყიდის და არაფრისგან თითქონ არაფრისგან ფულს შოურობს აი ვაჭარი ესეთია ამას ნიჭი უნდა ყველას კი არ შეუძლია ხო და ეხლა ეს ნიჭიერი ვაჭარი იყო რა გასტირი ქალბატონა უთხრა ეს რაღაცა იმერულ სტილშია ეს ეხლა ნიკოლოტკი ფაინზე იმერელი კაცი იყო და შეპარვით კითხა ვაჭარიო ქმარი სამუშაოდ მოვა სადილისთვის კი არაფერი მაქვსო მე მოგორთვეო ჭადიც მაქვს და ლობიოცო მოახსენა მოკლედ ცოტას რაფოთ რომ მოგიყვეთ უი შენ გაიხარე უთხრა ხო და ვანიდა ისე წეიღეო და იქიდაც ეს მოვალო და მე რომ ჩამასესხე ვალათო კარგიო მოკლედ ამან ლობიო მოხარშა ჭადი შეუწო ბავშვების დააპურა და ქმარი მოვიდა კაისუნი დახვდა გადავჩითო იფიქრა და ასე წერია ზღაპარში ჯერ გაძღაო ჭამა კაცმაო კარგად როგორ მოფერიანდა და უთხრა ყოჩავ დედაკაცო უთხრა იმერელი კი დედაკაც არ ეტყოდა მაგრამ იყოს დედაკაც ო კაი ხალი ხარო მაგრამ
საიდანაც მჭაც კაიო მეზობელს გამოართმევდი და ლობიო სადიშოვეო. კაცო აიო ვაჭარმა ჩამოიარაო და ვაჭარს ერიდეო. ვაჭარი ტყუილა არაფერს მოგცემს. დაიმახსოვრე ახლა რასაც გეტყვი. რაც გინდა წაიღოსო, კერის ქვას ხელი არ ახლოს. კარგიო, უთხრე კი ბატონო. კერის ქვა ქონდათ რა შუაში ედგა ერთი ქვა რაღაცა კერის ქვა იყო. კერის უკვე ოჯახის ქვა რა თანამედროვე რა ვიცი რაღაც დიდი დანიშნულების ქვა ქონდა და გააფრთხილა რომ ყველაზე მთავარია კერის ქვა ოჯახში იდეს. კარგი. დავიდნენ ბიჭო ახლა გავიდა ცოტა ხანიო ზღაპარში ხო იცი სწრაფად ვითარდება მოვლენები და ცოტა ხანშიო ისევ გაუჭირდათ. ვერერევა ეს ხაცი რა გამოელია საჭმელი სასმელი ვაიმე ქალმა გამოვიდა ისევ წივილი დაიწყო. ჩამეიარა ისევ ვაჭარმა წერი. რასტერი ქალბატონო ეუნა რასტერი თან ფიქრობს ახლა ამას რა წავცანცხლო უთხრა. აი ესეო ლუკმაპური არა გვაქვს ქმარი სამსახურიდან ბრუნდებაო რა ვაჭამო არ ვიცი. მე მოგცემ ჭადიც მაქვს და ლობიოც. ხოდა კარგიო მისცა და ის ძველივალი არ მინდაო მაგრამ ამისიო გადამიხადეო. ამან უთხრა რა გადაგახადო ფული რომ მქონდესო მე არ ვიყიდიდი საჭმელს. მაშინო საქონელი გამატანეო რა საქონელი დიდი ხანი დავყალით არაფერს აღარო. აუ რა ვქნათ მაშინ წევიღებ რაც ხასო უთხრა. იცით ხო რაც ხარ რაც არის. რაღაცა წავი აი ეხლა რაც გინდა ამ ოთახიდან წაიღეო რა უთხრა და სკამი რო აიღოს და წაიღოს რა. ხოდა მოკლედ ბაბა რას წაიღებო უთხრა. და თორე და საწნახელი მოეწონა საწნახელი იცით რა არის ყურძენს რო ყურძენს ყრიან და ფეხით წურავენ. აი ეს არის საწნახელი. მოკლედ წაიღო საწნახელი. მე მოვიდა ეს კაცი. გაძღაო წერია ჯერ კითხებს არ ასვავს ხოლმე. ჯერ თუ საჭმელი თუ არის კაისონი თქო და შეერია კაცი რა ქნა. კარგად გაძავდა უცხო აბა კაი ხალი გამოდექიო შენო. კაიო მჭაც მეზობელს გამოართმევდიო მაგრამ ლობიო სადნახეო. ო არა გქონდაო. ვაჭარმა ჩამეიარა უთხრა და რა კერის ქვა არ მისცე დედაკაცო დანარჩენი წაიღოს რაც უნდაო და ხო და კეწე იყო რა წაიღო საწნახელი წაიღო საწნახელი რა თმინდაო უთხრა და მოკლედ ნელა ეს ვაჭარი ეზიდება ხან ჭურები წაიღო ქვევრები ხან იარაღები თოხი ბარი ნელა გაზიდა ყველაფერი და ერთხელაც რო უკვე გაჭირვებაში რო არიან ისევ და რაღაცა და თავისი ლობიო და ჭადი დაუტოვა ხო რა მომქცე არაფერი აღარ მაქვს რა არ გაქვს შემოვიდა აი ქვას წავიღებო მიუარა მოუარა და ქვას დაალგა თვალი არაო ჩემმა ქმარმა თქვა როგორც გინდა გაგვიჭირდესო ქვას ხელი არ ახლო არაო და დარჩენილ ჩივრებიო მე ვიფიქრეო და როგორც გინდათ ისე გავაკეთოთ ვიფიქრე ამ ქალმა რა თვიდა ეს არიგელი ქვა რა არის რას მაძლევს ეს ქვა შივრები დამჩება სულ ყველაო და კაცმა რა იცისო იფიქრე ხო და მოკლედ გაატანა ეს ქვა ხო და მოვიდა კაცი ჯერ გაძღა ისევ რა იცოდა როგორ ცუდად გქონდა საქმე კარგად გაძღა და მე უთხრაო რომ საიდანო ეს მჭადიო უკვე იცით რასაც იტყოდა და ეს ლობიო ლობიო ჩამოიარა ვაჭარმაო ისეო და აი ისეო ოჩახ ქალო მაგრამ რა გაატანეო ოღონდ კერის ქვა არ ქეცა იყო კერის ქვა აბა არაფერი ქონდა წასაღები აუ ეს კაკალი კაცი მაშინ კი გატყდაო რა კაკალი კაციო მაგარი კაციო აუ დაიწყო წივილი კივილი გამოვიდა ვიშვე მერთო აუ მოსთქვამს ერთ ამბავშიო ეს ქალმა უთხრაო კაცო ეგ ტირილი და დავიდარაბა რას გვიშველისო სამი შვილი გავზარდეო გაუგზავნი ახლა საშოვარზეო და ისინი გვიშველიანო ნუ გეშინია შენ ახლა გამოჩნდება როგორი შვილები ყავს რა შვილებმა რა უნდა გააკეთონ ქალო კერის ქვა აღარა გვაქვს სახში რა გვინდა ეს ქვა ქალმა უთხრა ეხლავე ყველაფერი კარგად გააგზავნა უფროსი ბიჭი დაბრუნდა ეს მცირე ხნის შემდეგ ეს ბიჭი და ცხრის ფარა არ მოიყვანა აუ გვეშველა უხარია დააბა ესენი გაუხარდათ ყველა დილით გათენდა და
აღარ ძაღლიყებს, აღარ ცხვარი, მე ხო იწახი, არ არის. მივიდნენ და მთელი ფარა დაიშალა წავიდა. უგზოულოდ დაიკარგა. ვერ გაიგეს ვერაფერი, გამოვიდნენ ეძებდნენ. კაცმა უთხრათ, ქვეუ პატრონებო, კერის ხო არ არისო, ცხვარი გაჩერდებოდა სახშიო? აბა რას გეუნებოდით მეო? კერის ხო არ არისო, არ ცხვარი გაჩერდებოდა აცკა. ნუ კაი, რაღაც იტყოდნენ ახლა, დადარდიანდნენ. ახლა გოგო გააგზავნა. და უთხრა რომ დედამ დაარიდა. მიდიოდა მეფის შვილსო გაეპრანჭეო რაღაცნაირადო თვალები ლამაზად დაახამხამეო გეიწვიეო რაღაც ცოტა თავი მოაწონეო იქნება შეგირთოსო და საჭმელსაც მოგვიტანსო და ჩვენს გადავრჩებით და შენც გაიქნები ბედნიერი. ხო და მართლა წავიდა გაეპრანჭა ამ მეფის უფლისწულს მეფის შვილს და იმასაც მოეწონა ლამაზი გოგო იყო. აუ მოვიდა ეს რა კაი ხალხი გავიცანიო და მოვალო სახშიო და თქვენებს ვეტყვიო კაცო და თან უთხრა წამოიღეთო ხორაგიო, ხორაგი საჭმელ სასმელი. გაიტანეს სასმელ საჭმელი დააწყეს ქალს უხარი ავშენდითო და თქვენ გენაცვალეთ ეს რა კაი გოგო გაგიზდიათო შემოვიდა სახში გაიცნო. რა არის კერის ხო არა გაქვთ? თუ უთხრა. არა კერის ხო ვაჭარმა აბა თქვენი ქალი მინდა და არც ყველაფერიო და რომ მიდიოდა თან უბრძანა ამ ვეზირებს. წამოიღეთ ჩემი საჭმელ სასმელი არ დატოვოთ არაფერი. რა მინდა ესეთი ოჯახი კერის ხო არ იქნება. წაიღეს ყველაფერი. რა გითხარითო კაცმა უთხრა. ვინ ის ქალს ვინ შეისთავსო კერის ხო თუ არა? რომელი ნორმალური კაცი შეისთავსო. დასწნენ და დაიწყეს ტირილი. რაღაც იზავდნენ და გამოაჩინა თავისი პატარა ბიჭი და ამ პატარა ამან რა უნაქნასო. ეს ისეთი პატარა ამა რა უნდა მოიტანოსო და გამიშვიდო კაცო მეცო ცდიო ჩემბეც. აი სადეო. წავიდა ეს პატარა ბიჭი და ცოტა ხანში დაბრუნდა. ყაუჭირავს დიდი ძლივს მოაქდა ეს ბაყაყი იცით რა არის გომბეშო ბაყაყი. ხტუნვახტუნით წინ მოყვება ეს ბაყაყი. ვა. რა ხდება ეუნები? რა ხდებაო კაცო კერის ხო მოიტანეო. დედამ კი უთხრა ქვას ხო არ შევჭამთო ხარად გვინდაო რაღაც. აჩვენდი დედა კაცო მაგანო სწორედ მოიქცაო. ხო და კერის ხო დაავინაო კაცმა გახარებულები არიან. ვართენ და დილით და მამლის ყივილი, ცხვარი, ძაღლი, აუ ერთი ამ თურმე მთელი ფარა არ დაბრუნებულა რო გაუგიათ კერის ხო დაბრუნდა ოჯახში თავისით მოსულა მთელი ფარა. ხო და ვა მიხვდნენ რომ უკვე გამდიდნენ ხო ამდენი ცხვარი ყავთ. ეხლა დედა უკვე მიხვდა და უთხრა თავის გოგოს უთხრა ეხლაო წადიო და უფლისწულსო მეფის შვილსო შენ რო იცი ისეო გაეპრანჭე ლამაზათო თვალებიო შვენივრად დაატრიალეო მიდექი მოდექიო ლამაზად გაიარ გამოიარე მოკლედ თავი მოაწონე და შემოიტყუეო რაღაცნაირად. ხო მართლაც შეასრულა დედის პირობა და ქალებმა რო იციან ლამაზად გაიპრანჭა ხო და შემოიტყუა და შემოვიდა მე ცოტა იღრინებოდა თავიდან უფლისწული მან კერის ხო მოიტანეთ ხო კიო დავაბრუნეთ ჩვენი თქვენ გაიხარეთ ამისთანა გოგო სად ნახავთ თუ კერის კვაცა გაქვთ და თავის ხელებს უზა მოზიდეთ ყველაფერი რაც კი გვაქვს ხო და მოზიდეს და ბედნიერად არიან ესე და ეს ბაყაყი რაღა არისო ამ კაცს უთხრეს ახლა ამას ესო ჩემი ცოლია უთქო რა სამოს კაცო ბაყაყი მოიყვანეო ცოლათო რა სამო მაგ ბაყაყმა მიშველაო და როგორ მიშველაო და თურმეო რო წავედი და ვეძებდიო ჩამოვჯექიო და ტირილი დავიწყეო და თურმე ამ ვაჭარსო კერის ხო ტბაში ჩაუვარდაო და დაიკარგაო და წავიდა ახლა ვაჭარად გვარად ვინდაო და წავიდაო და მე რო აქ მოვედი და დავჯექიო ბაყაყმა მითხრაო რომ რას ეძებო კერის ხო მოიცავ მეგაპოვნინებო და ჩაახვდა ქვევითო და მოკლედ მომაპოვნინაო და წამოვიყვანეთ ანუ შემეცოდაო ახლა ბაყაყიო ხო შეუხედავი არის და შემეცოდა ამან მიშველაო და წამოვიყვანეთ ანუ აუ ამათ უთხრეს ბიჭო ბაყაყთან როგორ უნდა იცხოვრო მთელი ცხოვრებაო და
აჰაო, მიწუნეთ, თობა ბაღმათო. შეხტა, შემოხტა ბაგაგიო და ლამას ქალად გადაიქცა უცბად. ხოდა თურმე ეს გოგო ამოწმებდა როგორი ხალხი არიანო, თუ როგორც ბაყაყი მიმიღებენო, გამოვაჩენ ჩემს სილამაზეს. მიხდი? ანუ თავის სულიერ და თავის ზღაპრულ სილამაზეს თურმე ფარავდა და ასე აშენდა მთელი ოჯახი. და ახლა ასე მთავრდება ეს ამბავი რომ ეს ზღაპარი რომ ესე იგი ყველაფერი წინ წავიდაო ერთი ქორწილი უკვე გადაიხადესო სიძე ხო იყავდათ მეორე ქორწილისთვის ახლა ემზადებიან და ერთ ბიჭისთვის კიდევ უკვე სარძლოს ესე იგი ეძებენო ასე აშენდა ოჯახი ახლა მთავარი შეკითხვა დავსვა აბა ვინმე ტყვის ზღაპარში ხო გითხარით ბავშვები ყველაფერი ესე კი არ არის ერთ-ერთზე გაგებით. ყველაფერი არის გადატანითი მნიშვნელობით. მით უმეტეს ამ ზღაპარში. აბა ვინმე ტყვის რა არის ტერიის ქვა? მას. აბა ბაგი. ტერიის ქვა არის ოჯახის ქვა. ხო, მაგრამ რა იგულისხმება ამ შემთხვევაში ტერიის ქვას? ყველაზე მთავარი ოჯახში. ხო, ტერიის ქვა ოჯახში ყველაზე მთავარია, მაგრამ რა არის ტერიის ქვა? აბა ვინ გამოიცნობს? სიყვარული. არა. სიყვარულის ქვა. არა. აბა ხელის აწევით. რა არის ყველაზე მთავარიო, რა მოვყევით ჩვენ? მადლი. ხო და რისი მადლი? აბა ვინ გამოიცნობს, წაგიკითხოთ ახლა. პატრიარქის სიტყვები რომ შესავალში გაკეთებით. ღვთის მადლი. ხო, სად არისო მე რო ღვთის მადლი? წაგიკითხავთ ახლა ჩვენმა ილია მეორემ დაგიწერათ თქვენ ბავშვებს. მართლმადიდებლობა ქართული ცნობიერების საფუძველიაო. ანუ ქართველების საფუძველი ძირი მართლმადიდებლობაა ჩვენი. ამის გარეშე საქართველოში არაფერი არ არის. და მართლმადიდებლობა არის საქართველოს ისტორიული არჩევანი. აი მაგალითად თუ რომელიღაცა ქვეყნისთვის თავარია პოლიტიკა ან ეკონომიკა ან რაღაცა სტრატეგია ან სპორტი ან რაღაცა ხო? ქართველისთვის რა ყოფილაო ყველაზე მთავარი? მართლმადიდებლობა ჩვენი ისტორიული ანუ ისტორიულად ჩვენ აი ამას ვემსახურებთ მთელი ცხოვრებაო. აი ესე წერია. გასაგებია? და მე ამბობს რომ ჩვენთვისო ქართველებისთვისო ქართველი კაციოს ყოველთვის ჭეშმარიტებისთვის წირავდა თავსო. ანუ ვეწირებოდით ამას დედაბუდიანად, ქალიან კაციანად, ყველანაირად რომ ეს მართლმადიდებლობა დღემდე მოგვეტანაო პატრიარქმა. და ჩვენთვისო მამულიშვილობაცო, აი, კაი ქართველობაცო, იგივე მართლმადიდებლობაო. და ჩვენთვის პატრიოტიზმიო, იგივე ღვთისმსახურებაო ქართველი კაცისთვის. ანუ ღმერთი და სამშობლო ჩვენთვის ერთი და იგივეა. გასაგებია? და ბოლოს ასეთ რამეს ამბობს. აი ჩვენ ხო ვისწავლეთ რომ ქართული იდეა ღმერთს სამშობლო ადამიანიაო. ქართული იდეა არ გეგონოთო, როგორც სისხლი და გვარი გადადის თაობიდან თაობაზე ადამიანზე ისე გადადისო. არაო. ქართულ იდეას ვინც ღირსეულად იცავს თავისი ცხოვრებით, მხოლოდ ის არის ესე იგი ამ განძის მატარებელი გულშია. ამას საქმით უნდა დაამტკიცო. თორე გვარი მამას რაც აქვს და პაპას რაც აქვს და ბაბუა შენც იგივე მოგეცემა. სისხლი დედის და მამის გადმოდის შენში. მაგრამ ქართული იდეის მატარებელი ასე ვერ იქნება. ქართული იდეის მატარებელი რო იყო, უნდა გიყვარდეს ღმერთი, უნდა გიყვარდეს სამშობლო და ემსახურო სამშობლოს და არ მიატოვო და უცხოეთში არ წახვიდე და უნდა გიყვარდეს ადამიანი და მოემსახურო ყველა ადამიანს. გასაგებია? აი ეს არისო საქართველო. და ჩვენც მოგვიწოდა პატრიარქმა რომ აი ჩვენც ქართული იდეის მებრძოლები ვიყოთო. აბა ეხლა შეკითხვა. აბა რა ყოფილა ტერიის ქვა? რა ყოფილა ქართველისთვის ყველაზე მთავარი? მართლმადიდებლობა. აჩა, დაუყარით დაში ბარბარე. ეს ბარბარე მაგარ ფორმაში არის რა, აი ეს ყველა პასუხი გავხსენ. აბა თქვი? მართლმადიდებლობა. ყოჩა, თქვი საყვარელი? მართლმადიდებლობა. მართლმადიდებლობაა ჩვენ, თქვი ჩემო ლამაზი.
მართლმადიდებლობა. აბა რა არის მართლმადიდებლობა ვინ მეთქვის ახლა? აბა რა? როდესაც იესოს და იესო ქრისტეს დაწერილ წესებს არაფრით არ იცვლება. ანუ ღმერთის დაწესებულ სარწმუნოება არის სწორი მართლმადიდებლობა. ანუ რაც ქრისტემ შეგვიქმნა ის გზა სამოთხისკენ დასაბრუნებელი ეს არის მართლმადიდებლობა. სწორედ გაგიგია. ამა ბარბარე შე როგორ გაიგე? ქრისტეს სიყვარული. ქრისტეს სიყვარულია იგივე. ოღონდ ეს უფრო სარწმუნოებაა, მიხვდით? აი როგორც არის, ხო არის მუსულმანობა სარწმუნოება, ბუდიზმი გაგიგიათ ხო სარწმუნოება, ინდუიზმი და 1000 რაღაცეებია. ხო, ოღონდ ეს როგორი სარწმუნოებაა ვინ მეთქვის? მართლმადიდებლობა. მართლმადიდებლობა როგორი სარწმუნოებაა? ქრისტიანობა. ჭეშმარიტი. უშეგენაცვალე ხოცა. ჭეშმარიტი სარწმუნოება. ანუ რას ნიშნავს აბა თამა ჭეშმარიტისა? ჭეშმარიტება არის როდესაც ღმერთის ღმერთია ჭეშმარიტება და ჩვენი ჭეშმარიტება რა არის? რომელი ღმერთია? ვისი იესო ქრისტეა. გასაგებია ბავშვებო, იესო ქრისტეს გზა არის, რომელმაც თავისი სიცოცხლით დაგვიტოვა, რომ მხოლოდ ამ გზით არის შესაძლებელი ღმერთთან დაბრუნება სამოთხეში. სხვა გზით შეიძლება დაბრუნდე? მეორე ჭეშმარიტება შეიძლება არსებობდეს? როგორც ღმერთი ერთი არის, ისევე ერთი გზა არსებობს დასაბრუნებელი. აი ამას ქვია მართლმადიდებლობა. გასაგებია, ეხლა ვინ გადაწყვიტა რომ აუცილებლად ბოლომდე ერთგული იყოს თავის მართლმადიდებლობის. ყველა ხართ მონათლული ეკლესიაში? აი მართლმადიდებლურად თუ ხართ მონათული, ეს არის მართლმადიდებლობა. გასაგებია, ვინც თქვა სომხურ ეკლესიაში მოინათლა, ან კათოლიკურ ტაძარში, ან იაღველება მონათლეს რაღაცა ოთახში, ხო? ის ჯერ არ არის მონათლული. იქ მონათლა ნათლობას არ ნიშნავს. გასაგებია, იმიტომ რომ ჭეშმარიტი სარწმუნოება მხოლოდ ერთი არის. ორი ჭეშმარიტი სარწმუნოება ისევე არ შეიძლება, როგორც ორი ღმერთი არ შეიძლება. ხო, შეიძლება ორი ღმერთი რო იყოს? ხო, ასევე არ შეიძლება ორი ჭეშმარიტი სარწმუნოება რო იყოს. მხოლოდ ერთია ჭეშმარიტი სარწმუნოება და რომელია? მართლმადიდებლობა. გასაგებია, ეხლა ვინ გადაწყვიტა რომ როგორ უნდა შეარჩიოს თავისი ცოლი? რას ნიშნავს კერიის ქვა? აბა ბიჭები, ეს შეკითხვა ბიჭებისაა. აბა როგორი ცოლი უნდა მოიყვანოთ? რას ნიშნავს რომ კერიის ქვა რო კონდეს სახში? ხო უნდა შეამოწმო ჯერ კერიის ქვა აქვს თუ არა? მართლმადიდებლები. რა? მართლმადიდებლები ცოლი უნდა მოიყვანოს. ოჯახი უნდა იყოს, ესე სახში რო შეხვა, ჯერ კი არ უნდა უთხრა ცოლად მოყვანა მინდა თქო. ერთი აბა ისა რომ წყალი დამალევინა, ყავა დამალევინა თქო, რა ღვინოს თუ დაგალევინებენ კიდე უკეთეს. რო შეხვალ, რა უნდა მოათვალიერო აქვს თუ არა? კერიის ქვა უნდა გქონდეს, მიხვდი? თუ კერიის ქვა არა, მოიყვან ასეთ გოგოს ცოლად. გასაგებია, თუ კერიის ქვა არა, უნდა ვითომ უი წელი ამტვიდა თქო უნდა თქო და წამოხვიდე. და მეორედ აღარ მიხვიდე იქ. გასაგებია, მაგრამ თუ მეფესავით გაიგო რომ კერიის ქვა იპოვეს და დააბრუნეს, მაშინ შეიძლება რომ მოვიყვანოთ ესეთი გოგო. ესე იგი, აი მახსოვებთ კარგად, თუ კერიის ქვა არა, ისეთი გოგოს დაანებეთ, კარგად მოათვალე სახში რომ მიყარ დააგვიდით კერიის ქვა. რა ყოფილა კერიის ქვა? კერიის ქვა არის მართლმადიდებლობა. ყოჩა. ეხლა გოგოები. აბა ბარბარე. როგორ ვიცს უნდა გაუყვეთ? როგორ ვიცს რა უნდა კონდეს სახში? კერიის ქვა თუ არა? იმაში, ხო, აღარც უნდა გაეპრანჭო ასეთ ვიცი რო წერია, გაეპრანჭო, ლამაზად რო იციან, და გოგოები იციან, რაღაცნაირად. როგორ გაეპრანჭო. მაგრამ თუ აგვიდი რომ კერიის ქვა არა, რადგინა ასეთი ვიცის გაპრანჭვა? ეთქვი რომ კარგად იყავი მეშვა შეყვარებული მყავს და გამოიქცევით. ხო? გასაგებია? აბა ვინ მეტყვის რა არის კერიის ქვა რომ შეარჩიო როგორი ოჯახი უნდა შეარჩიო რომ იმ ოჯახში იცხოვრო. კერიის ქვა არის ჭეშმარიტება. რა არის ჭეშმარიტება? რომელი სარწმუნოებაა ჭეშმარიტი? ქრისტიანობის სარწმუნოება. აბა მართლმადიდებლობა. გასაგებია, იმიტომ ქრისტიანები იწოდებიან კათოლიკებიც.
ქრისტიანებად იწოდებიან, იაღვოელებიც იძახიან, ჩვენა ვართ ქრისტიანები, თქვენ კი არა. იაღვოა თვითონ სიტყვა, ღმერთის სიტყვა, ეს მითვისებულია. კაი სიტყვა. ამიტომ სწორედ ეს ეგრეთ წოდებული იაღვოელებს ვეძახ. იაღვოელებს თუ რაღაცა. მაგრამ ჭეშმარიტება ერთია კაცო. გასაგებია? ამიტომ ქრისტიანობა ადრე ერთი იყო სამი საუკუნე, მაგრამ მე ვინაიდან ბოროტმა აური დაურია, დღეს ერთადერთი სწორი არის მართლმადიდებლობა. გასაგებია? და ბოლოს გეტყვით ასეთ რაღაცას და ამით დავამთავრებ. მეცით რას ამბობენ წმინდა მამები? კაცობრიობა ორ ნაწილად იყოფა მხოლოდ. მართლმადიდებლები და არამართლმადიდებლები. და უფრო სწორედო, მართლმადიდებლები და მართლმადიდებლების მტრებიო. მიხვდი? მართლმადიდებლებს ვინ აყავთ ხელმძღვანელი? ქრისტე. იესო ქრისტე. არამართლმადიდებლებს, ანუ მართლმადიდებლების მოწინააღმდეგებს ვინ აყავთ? ეშმაკი, რომელიც მერე ანტიქრისტეს სახელით მოვა. და იტყვის მე ვარ ქრისტეო. აი დაიმახსოვრეთ, ეხლა რაც ხდება, ძალიან ადვილი გასარჩევია. სინამდვილეში ძალიან მარტივი ომია მართლმადიდებლებსა და არამართლმადიდებლებს შორის. გასაგებია? მაგრამ დასკვნა ასეთია. ქრისტეს მორევა შეიძლება? ქრისტე მომი მოიგო უკვე აღსდგამ ყდრეთით. შეიძლება ამაზე დიდი მოვლენა მოხდეს? ასეთი რამე არც ერთ სარწმუნოებას არ აქვს. ბავშვებო რომ თავისი მკვდარი სხეული გააცოცხლოს. მხოლოდ იესო ქრისტემ გააკეთა. ამით დაამტკიცა რომ ერთადერთი ჭეშმარიტი სარწმუნოება ქრისტიანი მართლმადიდებლობა. გასაგებია? ამიტომ ამ ომს ვინ მოიგებს მართლმადიდებლებსა და არამართლმადიდებლებს შორის? მართლმადიდებელი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ქრისტეს უკვე მოგებულია. შენ თუ არ უღალატებ მართლმადიდებლობა, შენც გამარჯვებული იქნებ. მაგრამ ვინც უღალატებს, თვითონ დამარცხდება, მაგრამ მართლმადიდებლობა კი მაინც მოიგებს. გასაგებია? აბა ვის გაუჩნდა ეხლა სურვილი, რომ თვითონაც მართლმადიდებელი იყოს და ემსახუროს მართლმადიდებლობა სანამ ცოცხალი იქნება. აი მეც გამიჩნდა სურვილი თქვენთან ერთად. ძალიან კარგი, ასე დავამთავრეთ, ხო, ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი და დღეს ვისწავლეთ ეს მერე დიდი ჯგუფი იყო ბავშვებო. ეს უნდა გავიმეოროთ ყველამ, იმიტომ რომ ამაზეა დაფუძნებული მთელი საქართველო. და სანამ ამას შევინარჩუნებთ ფინანსურად საქართველოს ვერავინ ვერ მოერევა. და თუ ასეთი კაცი მოვიდა სათავეში, მეფერო ვეყოლე, მერე დაიწყება ერის აღორძინება და წმინდა მამები გვეუბნებიან, აუცილებლად უნდა მოხდეს ესო. გასაგებია, როგორც სოფლიოში ყველაზე ძლიერი ქვეყანა იქნება, მართლმადიდებელი ქვეყანა იქნება საქართველო. დღეს ახლა პარლამენტში რომ გამოდიან მთავრობა, ნახევარშვილებიან წარმომადგენლებს აგზავნიან, 1000 სისულელებს აკეთებენ და მარტო იმას ცდილობდნენ, გაეროს მოაწონონ თავი, ამერიკას მოაწონონ, იქ რუსეთს მოაწონონ, ახლა რუსეთი მოდაში აღარ არის. ის ახლა არის გაისინია, რა ქვია, ევროკავშირი, ნატო რაღაცებს მოაწონეს. ისინი კიდე რას გეუბნებიან? მართლმადიდებლობას დაანებეთ თავი და აბა მართლმადიდებლები როგორ მიგიყოთ 21 საუკუნეში. ესე გეუბნებიან. ანუ აბა რა გავაკეთოთ ესენი? აი გარყვნილება მიიღეთ. აი კაცმა კაცი მოიყვანოს ცოლად, ქალმა ქალი მოიყვანოს და კი ბატონო მიგიღეთ. მოდიან ეს საწყლებს. და დაიწყებენ ჩალთანამაში დიდ ზაფხულს აძლევენ. მიდის აქ რაღაცაი გამოიყვანენ ამ გავყვნილ გათახსირებულ ხას ტელევიზორში სულეგენი უშათ რომ პროპაგანდას შეცვალონ, ანუ განწყობა. მაგრამ საქართველოს ჯერ ძლიერია და ვერაფერს აკლებს. მიხვდი? აი როცა მოვა ნორმალური მთავრობა, ხო, მაშინ რომ წარსდგებიან იმას წინაშე ასე ეთქვა, თქვენ ვინახავთ, ჩვენ მართლმადიდებლები ვართ. ეს რა არის, რა მართლმადიდებლები? ეს არის ჭეშმარიტი სარწმუნოება. კი, მაგრამ მაგერ კაცი მოვიდა იძახის ქრისტე მე ვარ, ანტიქრისტე უკვე მალე მოვა. ქართველები ჩვენი ღმერთი ყავს უკვე ძმაო, ჩვენ იმას ვერ მოღალატებთ. ვინ არის თქვენ? იესო ქრისტეა ჩვენი ღმერთი. ამას როცა მსოფლიოს გასაგონად იტყვის საქართველო, რომ მე არ მაინტერესებს, თუ არ გინდათ როგორც მართლმადიდებელი, კარგად იყავით, იმიტომ ჩვენთვის მართლმადიდებლობა მთავარია, კერლის ქვა. და ჩვენ ამას არ უღალატებთ. აი მაშინ დაიწყება საქართველოს სოფლიო დონეზე გაწყინება და განათლება, რომელსაც ამობენ ეს უეჭველი უნდა მოხდეს. ეს ვინმეს უნდა თუ არ უნდა, ამას არ აქვს მნიშვნელობა, ეს უეჭველი მოხდება. იმიტომ დიდი წინასწარმეტყველების განსაზღვრულია, ნაწინასწარმეტყველია და ამას არ გაუვა წყალი.
გასაგებია? მე მგონი თქვენ დროს მოხდება. ჩემ დროს არა, მაგრამ თქვენ დროს ვიცი რომ მოხდება. გასაგებია? აბა ვთქვათ ეხლა სამადლობელი და დავასრულო.